1936 მაისი 100 წელი პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსებიდან საიუბილეო თარიღი როგორც ქვეყნის შიგნით ასევე მის ფარგლებს გარეთ სოფლის სხვადასხვა წერტილში განსაკუთრებულად აღინიშნება საქართველოში 6 ქვეყნის პირველი პირი 100-მდე სახელმწიფოს პარლამენტის თავმჯდომარეები საგარეო საქმეთა მინისტრები ვიცე-პრემიერები და პრეზიდენტები ჩამოდიან ერთ-ერთი ყველაზე საპატიო სტუმარი ევროკომისიის პრეზიდენტი იქნება დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიება მათ შორის საქართველოში წარმოებული სამხედრო ტექნიკის გამოფენა ფიცის დადების ცერემონია და თეატრალიზებული წარმოდგენით გაცოცხლებული ისტორია. დღეს გალა კონცერტი დაასრულებს. ქვეყნის მთავარი მოედანი და გამზირი მთავარი დღესასწაულის აღსანიშნად მზადაა. ხვალდილიდან თბილისი და საქართველოს თითქმის ყველა დიდი ქალაქი დამოუკიდებლობის 100 წლის თავს აღნიშნავს. წარმოდგენილ მონიტორებზე საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩაერთვებიან სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც საზეიმო მიიღებს სამხედრო დადებებს, სამხედრო ფიცს. ღონისძიების მთავარი ნაწილი არის საქართველოს სახელმწიფო დროშის აღმართვა, რომელიც აღიმართება საქართველოს სახელმწიფო ჰიმნის ფონზე. მთავარი ღონისძიება 12 საათზე წვეომდელების ფიცის დადება იქნება. ცერემონია საქართველოს პირველი რესპუბლიკის მარში გააფორმებს, რომელიც შეიარაღებული ძალების სამხედრო ორკესტრმა ამ დღისთვის აღადგინა. ფიცის დადების შემდეგ სამხედრო ტექნიკის გამოფენაა დაგეგმილი. მათ შორის იქნება ქვეითთა საბრძოლო მანქანა ლაზიკა და მრავალფუნქციური ჯავშან მანქანა დიდგორი. თავდაცვის სამინისტრო ხვალ რუსთაველზე ტანკსაწინააღმდეგო სისტემას, რადიოლოკაციურ სადგურს, ზალპური ცეცხლის რეაქტიულ სისტემასა და ჯავშან ჟილეტებსაც გამოიტანს. თავრობის კანცელარიაში გვეუბნებიან, რომ დღის კულმინაცია 5 საათისთვისაა დაგეგმილი. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ის სცენა გაცოცხლდება, რომლის შედეგადაც 1918 წელს საქართველო დამოუკიდებელი რესპუბლიკა გახდა. ეს ისტორიულად უკავშირდება იმ მოვლენას, როდესაც ნოე ჟორდანიამ გამოაცხადა დამოუკიდებლობა 100 წლის წინ საქართველოში და ამასთან დაკავშირებით ეწყობა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ზუსტად აი ამ სცენის ინსცენირება. ღონისძიებაზე სიტყვით საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერი და პარლამენტის თავმჯდომარე გამოვლენ. მათთან ერთად ქართველ ხალხს დამოუკიდებლობის 100 წლის თავს 6 ქვეყნის პრეზიდენტი მიულოცავს. ოფიციალური თბილისი ხვალ 20 ქვეყნის დელეგაციას უმასპინძლებს. ესაც დამოუკიდებლობის აღნიშვნის თარიღთან დაკავშირებით ასეთი მრავალრიცხოვანი და ესეთი მაღალწარმომადგენლობითი დელეგაციები ჩამოდიან, ბუნებრივია ეს ხოლმე ძალიან კაფიოდ გამოხატული მხარდაჭერის ნიშანი არის და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. საზეიმო ღონისძიებების ორგანიზებაში ყველა სამინისტრო ჩართულია. საქართველოს გარდა ზეიმი ქვეყნის ფარგლებს გარეთ კიდევ 15 ქვეყანაში იქნება. მინდა წინასწარ მოგილოცოთ ყველას თელს ჩვენს ქვეყანას ეს უდიდესი დღესასწაული და უსურვო ჩვენს ქვეყანას რომ ამჯერად ჩვენი ქვეყანა შეუქცევადად გამხდარიყოს ევროპული ოჯახის წევრი და ის უდიდესი საქმე რომელსაც საფუძველი ჩაეყარა 1918 წლის 26 მაისს დაგვირგვინებულიყოს საქართველოს ევროპული ოჯახის სრულუფლებიან წევრად მიღებით და ჩვენ ყველას ეს რა თქმა უნდა გჯერა და გწამს. რუსთაველის გამზირი და თავისუფლების მოედანი მთელი დღის განმავლობაში ათობით გამოფენას, კონცერტს, კინოჩვენებას, სპექტაკლს და სპორტულ სანახაობას უმასპინძლებს. საზეიმო ღონისძიებები 26 მაისს გალა კონცერტითა და გრანდიოზული ფეიერვერკით დასრულდება. ლიეტუვას პრეზიდენტი უკვე თბილისშია, დალია